Canon proiecti, რომელზეც Irakli Gharibashvilma უკმაყოფილება გამოთქვა და ministreps კოორდინირებული მუშაობისკენ მოუწოდა პარლამენტში მისივე ხელმოწერით არის წარდგენილი. Დღეს გამართულ მთავრობის სხდომაზე პრემიერ-მინისტრმა მთავრობის წევრებს საგადასახადო საიდუმლოებასთან დაკავშირებულ კანონ პროექტზე მუშაობისას მეტი კოორდინაციისა და საკითხების შეთანხმებისკენ მოუწოდა. Ფინანსთა მინისტრის ნოდარ ხადურის შეფასებით, კანონმდებლობაში საგადასახადო საიდუმლოებასთან დაკავშირებით ინიცირებული ცვლილებები სწორი და ლოგიკური ინიციატივაა. Ხადურის თქმით, ლტოლვილთა და განსახლების სამინისტრომ ცვლილებების პაკეტი ფინანსთა სამინისტროსთან შეთანხმებით მოამზადა და შესაბამისად ორ უწყებას შორის კოორდინაცია არსებობდა. Კანონპროექტის მიხედვით, გადამხდელთა შესახებ ინფორმაცია ლტოლვილთა სამინისტროსთვის ხელმისაწვდომი ხდება. Უწყების განმარტებით მათ პერსონალური ინფორმაცია შემწეობების გაცემისთვის სჭირდება. ვისაც სჭირდება ინფორმაცია მიეწოდეთ, მაგრამ ხო სჭირდება კანონში უნდა ამას გაუგებარ. Arară, mi-am nachit ușin să ucidem pe rasca ugebarei. Am un minut, ce-am ucidem pe data, tu dai ce-ați rezolvat sami, ești rezolvat, ucidem pe scoțgăbebi. Sahar Hudam Celnat, ca Marta Alexandrovit, mecaruci, da, ușat rogor mohta, ex Sahar Hudam Celnat. Are gheții să gaiere, cum vezi, ucidem și eu, tam, cum vezi, mega chestie, inițierba, ca un roi tebis. Beurut trebuie să știi de ba analogiuri tipis informația, joc sa acuze, cunoma de joc sara, magaliti sa tu sme, mă uit cu ane magaliti, ta robi cunoma, se sar stolul, te dagan sa hlebi sa ministro, rode sa cma sa acuze, garcoi uli proiecte bi, manunda i codes, concretul beneficiari, mim rebi am dahmare bis, martla țari stuara, asta e tot, auțile blobis, gastuara, dahmare bis, auțile blobis, inașe. Canon proiectan დაკავშირებით comentarii დღეს სახალხო დამცველმა გააკეთა. Ucea Nanuașvilis განცხადებით სახალხო დამცველთან კონსულტაციები არ გამართულა და ის უწყებები, რომლებსაც ხელი მიუწვდებათ პერსონალურ ინფორმაციაზე, უნდა შეიზღუდოს. Am საქმთან დაკავშირებით არანაირი კონტაქტი, არანაირი კონსულტაცია სახალხო დამცველის ოფისთან არ ყოფილა. Ჩვენ დავიწყეთ ამ საკითხის შესწავლა. Da, manamde sanam daitskeba parlamentchi ushvalot am sakitqis ganxilva, chven gvekneba chveni chamoqalibebuli pozitsia da rekomendatsia, romelsats ratkomda gavatsnom sazogadoebas. Ramdenad chepti tsnobilia kanon proekti sakmaot partoa da mepikrobes unda dakonkretdes. Qela nebismieri shemtkhova personali monatsemtan dakavshirebit unda ikos dasabutebuli da is tsre pirebi strukturebis, romelsats kheli miuzdeba am informatsiaze unda ikos maksimalurat shezguduli. Es aris chen pozitsia. Საგადასახადო კოდექსში შესატანი ცვლილებების პროექტი პარლამენტში უკვე გადააგზავნეს. Უმრავლესობის წევრების განცხადებით კანონ პროექტს კენჩ საგაზაფხულო სესიაზე უყრიან.